გამარჯობათ მეგობრებო! გამარჯობათ! ახლა ჩვენ მივდივართ ქორწილში. ვართ ძალიან ბედნიერები. მე ვარ ლიო, ნიკო, ანდრო, ნეკა და ნელ-ნელა გზადაგზა ჩაგერთვებით. ახლა გამოვართმევთ ხალხს ნელ-ნელა ინტერვიუს. ცოტა ხანი მუსიკას ჩაუწევთ. ნიკო, როგორ გრძნობ თავს? ყველა გულში მე მაგინებს, იმიტომ რომ დამაგვიანდა, თუმცა არა უშავს, მე მაინც დროულად ჩავალ ბათუმში, გედას უტირებ, ყველას აცობს და პირველი ვიქნები, ვინ შევარდება და არავინ არა, წინააღმდეგი მეთქი დავიყვირებ. ბაზარი არა, მე ამის მომსწრე ვარ, იმიტომ რომ მე და ნიკოს ბევრჯერ გვიგაზავია. ანდრო, კითხე. მე ძალიან კარგად, რა თქმა უნდა. ეხა ჩემი დროა. მე ვარ თეკლა და მე მჯერა ნიკოსი. მე ვარ მარიამი და მე ვარ მარიამი და რა ვიცი, ძალიან მიხარია დღევანდელი დღე. ამ დღეს მოკლედ დაახლოებით ჩარშან ამ დროს ნუცა კოპალიანს დღევანდელ პატარძალს ჰქონდა მაკრო გაკეთებული და სიტყვა ნიკოს რო წერდა აგდებდა ნიკო გთხოვ შვებულება გამიცვალე, იქნებ გოგამ ხელი მთხოვოს. მე რა თქმა უნდა არ გავუცვალე შარშან და არც უთხოვია ხელი, თუმცა ამით გამჭვირტე ის, რომ წელს ზაფხულში უფრო უკეთესი ქორწილი იქნებოდა. და აქვე ჩავამატებ, რომ ერთხელ კინაღა მომხმარებელს მიწერა ჩემი მაკრო, იმიტომ რომ ნიკო ყავდა მომხმარებელი და ნიკო რომ მიწერა ჩემი მაკრო გაუგზავნა და კინაღა ჩემ მომხმარებელს მიწერა ნიკო გთხოვ შებოლება გამიცვალეო. ასე აღნიშნავთ, რომ თეკლა ძალიან ლამაზია, შეხედეთ, ულამაზესი ანგელოზი პირდაპირ ციდან. მარიამსაც არა უშავს, მაგრამ თეკლა ჩრდილავს უბრალოდ. ხანს მომდის ინფორმაცია, რომ თურმე ნუცა ჯერჯერობით ვაფშე არ ყოფილა იქ. თურმე არც არის ეკლესიაში და ჩვენ ესე ვჩქარობთ. ხო, ეს ავტოკარი ეგრე შვება. ხო და რა ვიცი, ნუცა ცოტა ნუცა რა ვიცი, ცოტა რავი, რას გვაჩქარე მაშინ გეთქვა ჯო. წვეთში ჯოდა. ჩვენ რას იტყვით გოგოებო? ჯოდა. მოვასწარით საღო ნიკო. ჯოდა. ანდრო, რას იტყვი? მეგონა ნუცა იყო მისული უკვე და სულ თულიად გვიჩარია. ანდრო ეპარებოდა ეჭვი ჩემ დრაივერის სქილებს. ნიკო როგორი მძღოლია? ძალიან კაი. მადლობ, მადლობ. თქვენ უკანა გზის ბილეთიც დაიმსახურეთ. მოკლედ მოვედით, მოვედით. მოვედით, მოვედით. მოვედით, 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 მოვედით. მოვედით. და აი ისიც მოდის. შეხედეთ, შეხედეთ რა ლამაზია. ხოჩახ ნუცა, გოგაც. ბრავო, ბრავო, ძალიან საყვარლები. ულამაზესები, უკარგესი წყვილი, თქვენ გენაცვალეთ, თქვენ გენაცვალეთ. ფოტოს იღებს ეს უსაყვარლესი წყვილი. აბა ეხლა თქვენი აზრით, მართა. ჰა. შენ აზრით ნუცა იკრებს? არ ვიცი, არა მგონი. შენი აზრით? არა. შენი აზრით? არა. არა. შენი აზრით ნუცა იკრებს? იკრებს. შენი აზრით ნუცა იკრებს? ჩემ აზრითაც იკრებს, ნუცა იკრებს ოჭოლი. მოიცადეთო, მარასიო აზრი არ არის. აი ჩვენ ვისაც დავცა ესეთი კურიოზიც დაფიქსირდა საღონ, ყოჩა. დუბლი ორი, იმიტომ რომ პირველი არ გამოვიდა, რადგან აყარეს რაღაცეები და არ უნდა აეყარა თურმე. ეხლა განახებთ მეფე პატარძალს. ბრავო! გიბრუნდებით ჯვრის წერიდან, უფრო სწორად გზიდან, ჯვრის წერამ უკვე ჩაიარა, ას ვლოგში გამოჩნდება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალაქ ბათუმში და მივდივართ გონიოსში, გონიოს ციხეში უნდა გადავიდეთ ფოტოები. უკვე ვინახიას, ნუცას მეჯვარეს. დაგიბრუნდებით უკვე გონიოდან. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო. და დავფიცეთ მე და ნიკო და მთელი ეს გზა რა, უკანა და წინა სიგნალების გარეშე მოვდივარ და ერთი მიდი ჩვენებური გავუშვი რა. გავუშვი. და რა ძმა? რატო? არა. რა ვიცი მა. მაგრად ეხავს და არა ეტყობა ასე არის სასჭირო რა. კარგი, რესპექტი, რესპექტი ამ გადაწყვეტილებას. და აი მეფე პატარძალის გამოჩნდა. ტელეეკრანებზე. გითხარი რა, ეს ვლოგია რა, მერე გავაკეთებ და ბძადე, ბძადე. თქვენ რა, დაგვქორწინე! ბრავო, ბრავო, გილოცოთ. და ეს დღეს დადგა. მე და ნიკომ ვთქვით, რომ შენ ცრემლს დაღე. გამე თქვენ ეს აგიხდინეთ. გაიგე შენ რაღაც როგორ ვქნა, იქ რო აღარ დაჭირდება. კაროჩე, რომ ჩვენს რო იწერეთ იოსონები, რომ მეთქი არ მჯერათ რო იწერს ხო და რას არ გვჯერა გოგო, რაც გაიცანი იმის მერე ოცნებობს გათხოვება. ფოტოსესიაც დასრულდა და ახლა მივემართებით, რომ დიახ, ქორწილში მივემართებით, რომ აღვნიშნოთ ეს დიდებული ამბავი. ნუცას და გოგას შეუღლება კიდევ ერთხელ გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ. ნუცას და გოგას გაუმარ! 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 ნახეთ თქვენ რას ვაკეთებთ ჩემი კაი. კი, ალბათ თქვენ ახლა გონიათ რომ ქორწინა დაგიბრუნეთ, მაგრამ ჩემი ფეხი ვერ დაგიბრუნეთ, იმიტომ რომ საცობია ძალიან. მიკროფონი სად არის? აქ მაქვს, ორივე. ჩანთა? ჩანთა აქ ეს. აი აქ ჩანთა. როგორც გაეხარება. როგორ უნდა ჩემს არ ხო, მე ვარ იუთუბერი აქ და არა თქვენ. მე ამ ყველაფერს მივხედავ და ავმუშავებ. კაია ეს. ბათუმის დედას შევეცი მე, ბათუმის დედანი ვიყავ. ამას ტუებს დავადებ რა მე. ახლა შემოვლენ მეფე პატარძალი. გადავიღოთ. აბა ყველამ ერთად, ჩვენი ამბავი შვედების დამხლებით, ულამაზესი და უმშვენიერესი ნუცა კოპალიანი! თავის სიმპათიულ გოლმაჩენ მარაშიძეებთან! მე აღიზოდების დამხლებით! დიდი მადლობა მეგობრებო, აი აქ მოდით ცოტა ხანი, აი აქ დავინახოთ. ეს ეს ჩვენი მეგალეები. კიდევ ერთხელ ამბობ ვისმენთ მათ. სიხარული და სიყვარული გულხმაროთ, მილოცოთ დღევანდელი დღე, გულხმარობ ჯანმრთელობა, ბედნიერი ცხოვრება. აქ პატარძალი იქცევა და როგორ არ უნდა გამოვაჩინო ეს? ახლავე განახეთ. მშვენიერია გადასაღები, გავაფრთხილოთ ჩვენი პატარძალი. აი აბა! გადასაღებია ეს ყველაფერი. ბრავო, ბრავო! ეს იყო სასწაული პირდაპირ გენაცვალეთ, მიყვარხართ, აბა რა, მაგრები ხართ. თქვენ რა, შენ ხარ მთავარი პერსონაჟი ვლოგის. ხო, მეგობრებო, 400 კაციანი ქორწილი არ გადაიხადოთ, რადგან გაიღლებით. ხო რა, ჩვენი მანქანიდან იწყება ეს ვლოგი, მე, თეკლა. ეს არის ვლოგი ანუ ცივი და. ძალიან მაგარი ტიკტოკი დადეთ თქვენ. მთავარ როლში შენ ხარ. ვინ გადაუღო შენი ეს ბოლო ბოლო კადრია მე გადავიღე. მამი და შვილი, დიდი სიყვარული. მთავარ როლში არ მიდიხარ. არა, სად მივიდივარ? მე აქედან გამაგნებ ეს ბოლო კადრი უნდა ვიყო, ვინც აკეთებდა. აი რა, შენ იჟექი ეს, აი ესე იჟექი. მამე გეჭამა მაინც, დაგელია მაინც. აი, საერთოდ რა აზრი აქვს ლიგი ხევსურეთის არსებობას? მებო მთელ ქორწილში საუკეთესო ადგილი არის აი ეს. აი ესე ვდგები, ვითომ უყურებ რაღაცებს და კაკეტო ჩემო, კაკეტო. წყვილებს აგვიძახეს, არ ვიცი რა ხდება. სავარაუდოდ გავაცეკვებენ ალბათ და ტონი ტონი. დავრჩი ასე უწყვილოდ. რავი, ნიკოც არ მეცეკვება. არც აი ეს თეკლა არ მეცეკვება. მე. ანდრო, ვიცეკვო? მოდი მე და შენ. რა, მოდი. არა. ანდროსაც არ უნდა ცეკვა. რავი, რა გავაკეთო, არ ვიცი რა. ვის ვეცეკვო? არა და ანტალიაში წავიდოდი სიამოვნებით. ამათ გაყურებინებთ სამაგიეროდ. ასეა. დიდი მადლობა, ჩამეთვალა, ჩამეთვალა, ჩამეთვალა. ძალიან მაღალი შოუ გამომივიდა. ეხლა ყველას ერთად. ამასობაში ვლოგსაც ვაგრძელებთ. ახლა არის ტორტის გაჭრის ცერემონია და ახალი პერსონაჟი შემოგვემატა. კი, ვლოგია. აი ვლოგ. რავი, ეს ადამიანი მოვიდა, დაჯდა და ეხლა ერთ წუთში წავა რა. რავი, ამის მოსვას ან წასვლას რა აზრი ქონდა არ ვიცი ნამდვილად. მე მოვედი 6 საათი, ბევრს ვიდრე მოვხვედი. თქვები რა ვიცი, მე 6 საათი ადგილს იკავებდი ალბათ, ხო? ნუ მოკლედ ახლა გამოვა წყვილი მთავარი ვიცი ბევრ კი. ხო და დაგინახე. მთავარი ჩვენს ვლოგს. ვა, ახალი ნივთი, ეს ჩემ გამომართვა. ხო და აი ახლა ჩვენი მეფე პატარძალი მოვიდა და აანთებენ, კი არა და ჩააქრობენ ტორტს. კი არა და დაჭრიან. ხო, კაი, კაი. 7 6 5 4 3 2 1, ბრავო! არავის არ ვიცი. ბრავო! გამოვედით მე და მათა, აქეთ ვლოგს ვიღებდით. ისინი დარჩნენ იქით, მაგრამ მთავარი პერსონაჟები ისევ აქ არიან და აი ძალიან საყვარულად ერთმანეთს ჭიქას უჭახუნებენ და აღნიშნავენ ამ დიდ ბედნიერებას. მე ისევ აქ ვარ, მე ისევ ვაგრძელებ დღევანდელ რეპორტაჟს და ძალიან მაგარი და სასიამოვნო საყურებელი ვლოგი გელით მეგობრებო. აი ნიკოც მოვიდა ჩვენი ძმა. ხო, ნუ ნიჩივო. მაგრამ ძალიან საყვარლები ხართ, ძალიან კარგები ხართ. იმენა მაგრები ხართ რა. ახლა ისუიათა იგურს. დავაი, აბა ვინ დაიჭერს ნიკო? არ არისო, აქ კი ორ ამას ვერ ხედავს ნუცა. აბა, მოდი ყველამ ერთად ეხლა. 1 2 და 3! ბრავო! შემდეგი ქორწილი იყო და ჯერ ერთი ქორწილია დასრულებულა, უკვე მეორე შედგა. გილოცავ შეუღლებას, გილოცავ. რამ დაგაღონა, რამ? შევიღალე. ესე გააკეთე, ესე გააკეთე. აი ასე უმერავს! ეს მე და ანდრო ბუკია. ეხლა ანდრო ბუკი არის 12 წლის, მაგრამ ამ ვიდეოს როცა დავდებ, ეს კაცი იქნება საქართველოს ნაკრების 9 ნომერი ოფიციალურად გაწვავს? აბა რა. ჩაარტყ მარჯვენა და უნდა შეასრულო იცოდა. მე მჯერა, შენ ხო გჯერა, აბა რა, ჩემი ძმა. მათიას ანბოქსინგი! ბრავო! რა არის ეს? კილო! აუ, ორი წამი, ფოტოაპარატი მაქვს წამოღებული. აბა, აბა კიდევ ერთი. ეს არის ჩემი. ჭიქა! თავის დასადები. ნახე დასადები. ვაუ, ძალიან მაგარია. გილოცავ ნათია ამ საჩუქრებს. თეკლა, ნუცა გილოცავ გათხოვებას. კარგად დაანახე. ახლა უკვე ლიზას საჩუქრებზე გადავედით, აბა. მეგობრებო, ერთი წუთი რა. ლიზას რა აქვს ყუთში? კიდევ ერთი ჭიქა, მეგობრებო! ამას ვერ შეედრება ვერა. აბა რა, ფოთი ხოდზეა, ფოთი ხოძ. ფოთი ხოძეა, ფოთი ხოძეა, აბა რა, ფოთი! ჩემია ესე. ოპა, უკვე გენაცვალ. ეხა ესე ყველა ესე ვაკეთებთ. აა, ესე ფოთი იასნა ოსტრო. ფოთი! ესენი ფოთელები ჩემი ძმები! დავაი ფოთი! აბა ფოთი ეხა რა მოიგეს ფოთმა რა მოიგო? გვანახეთ. რა მოიგო? არა, არა. რაც გვინდა. მოიცა ფოთმა პირადად ჩემი გული მოიგო რა. ო, იმენა მორჩა ამით დამტარდა ბაზარი, ამით დამტარდა ბაზარი. ფოთმა გული მოიგო. გული მოიგო. დღეს ვიყავი პირველად ფოთში და მაგარ გამისწორდა, მაგარი ქუჩებია, მომეწონა. ასე დასრულდა დღევანდელი ქორწილი. ცოტა რამე აუ, ფლეშლაითი ამითეთ ვინმე რა. ხმა იყო და რამე ჩავარდა. აუ, სო ეგ არის. მოკლედ ასე დასრულდა დღევანდელი ქორწილი. ძალიან კარგი დღე გამოვიდა. ძალიან კარგი დღე გამოვიდა ნამდვილად. ძალიან ბედნიერები ვართ ყველანი. ძალიან კარგ ცხოვრებას გისურვებთ გოგას და ნუცას ერთად დიდხანს ბედნიერად. და აბა აწი დაგემშვიდობებით, ამ ყველაფერს კარგად ავაწყობ და შეხვედრამდე რა. აბა კარგად. თქვენ რა გეგონათ, ამით დასრულდება ჩემი ვლოგი. ნუ რას უკაცრავა, დღე ორი, ნამცეცობა, here we come. ეხა გავალთ მე და ნიკო, გოგოებმა დაგვტოვეს და ჩვენ ვართ მხოლოდ რა. დღეს გოგოებმა დაგვაღალატეს. არ ეცალათ და არ ქონდათ დრო. ანუ ყველაფერთვის მანქანა მოგვადგა. ეს ჩვენი ძმა საბა არ არის? გამომიჩნია საბა რა? უკან არ არის საბა. აბა ვინა? ვა, ვიღაც სხვა ყოფილა საბა ძმა. შენ მეგონი. ხო და მოკლედ მეორე დღე რა. ვნახოთ როგორ წარიმართება მოვლენები, რა თქმა უნდა რომ კარგად. მოგესალმებით, მე ნიკო, ლიზა. აბა მიჩას აქედან. ანდრო, კაი, მაშინ ასე გადაწყვეტილე. ეხლა ვართ ჩვენ ქორწილი დღე ორი, ანუ ნამცეცობაზე, გილოცავთ ნამცეცობას. ხო, ეხლა უკვე ნამცეცობაა თუ რა არის? ეს ნამცეცობა აღარაა, ეს უკვე მოტეხილი პურია. წუგრიტოც აქ არის. პირკა არა? წუგრიტოც აქ არის და რავი, აი ესე ნელ-ნელა ავაწყობთ ვიდეოებს და გიფსავს ნახე. არ ფსავს ბიჭო, სველია. სველია ხო. ხო და კაი დღე იყო, შეაფასე გუსინდელი დღე. აი. ეს მე რა შეაფასე, თქვენ უნდა შეაფასოთ, მე ვიჯექი ეს ორგანიზატორი. თქვენ მიყურებდით და ამაღლებულზე იჯექი, მაგრამ ჩვენზე მაღლა ხარ თუ რა რა გუშინ ვიყავი. მე ვარ აქ. თქვენ რა მე რო შევაფასე, ძალიან თქვენ არავინ არა ხართ, მე სახალხო ვარ. ძალიან კაი ქორწილი იყო. ძალიან ლამაზი ქორწილი იყო მართლა. არა, მარიამ, შენთანაც ვიცი. არა, ნორმალი მაგ. აი მთავარი პერსონაჟი დაგვიბრუნდა ისევ. მეორე დღე. გამარჯობა ნონა. ბლოგერი, გამარჯობა. ბლოგერი ძმა. გამარჯობა, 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 აი ყველა აქ ვართ. ყველა აქ ვართ. და ვაგრძელებთ ასე რა, გრიალს და ჟრიამულს. დიახ, არა, ხო, სო, ახლა დაგიბრუნდით, მე და ლიზე ბუკია გავაკეთებთ ძალიან გიჟურ რაღაცას და ეხლა გამოვართვევთ ხალხს ინტერვიუებს. მე ვარ კამერამენი, თქვენ წამყვანი ხართ, ინებეთ და გამარჯობათ, მეგობრებო, მე ვარ ლიზა, მეჯვარე. დღეს არის ქორწილის მეორე დღე და მოდი ხალხს ვკითხოთ, როგორ იყო გუშინდელი დღე და თუ მოეწონათ ეს ყოველივე. დავიწყოთ ჩემი ძმით დავიწყოთ. როგორ კმაყოფილი ხართ გუშინდელი ქორწილით? რა ვიცი. კაი იყო, გასართობი იყო. და მეჯვარეების ცეკვა როგორი იყო? ძალიან კაი. იცის რა. იცის რა. აი, აქეთ ობიექტში უკვე ბიჭის დედა არის და ინგა, როგორი იყო გუშინდელი დღე რო გვითხრათ? ძალიან სასიამოვნო. მეჯვარეების ცეკვა როგორ მოგეწონათ? ნუ ეხლა რაზეა საუბარი? იცის რა? თხოვანებული ვარ. ინგამაც იცის, წავედით და გამარჯობათ. გოჩა ვინ არის? ეს სიძის მამა გახლავთ უკვე. გამარჯობათ. როგორ მოგეწონათ გუშინდელი დღე და მეჯვარეების ცეკვაზეც გითხარით ერთი ორი სიტყვა. იცით რა არის, აი ქორწილის შესაფასებლად ალბათ არ არსებობს საზომი ერთეული. აი მეჯვარეებისთვის თუ როდისმე რამეს მოიგონებენ რომ როგორმე. შეაფასე და გაიზომოს, მე არ მგონია, იმდენად არ წარმოუდგენლად ძვირფასი იყო ყველაფერი. შეუფასებლები ვიყავით, მოკლედ. ეს ფოტოც. მადლობა დიდი. ეხლა უკვე აქეთ ესე რო გადაახედოთ, აქეთაც სტუმრები ზიან, იქით მოკლედ კახელები ზიან, გოგასიანები ესე რომ ვიკითხოთ. აქეთ უკვე ჩვენ ახალგაზრდები ვართ აქეთ. ეს იმის რა ქვია, პატარძლის ძმა გახლავთ, პატარძლის ძმა. ხო და ეხლა ჩამოუყვეთ ნელ-ნელა. კარგი, მოდი ჯერ სვამენ და ხელი არ შევუშალოთ. წავიდეთ, აი აქეთ წამოვიდეთ, აი მაიასთან მოვედით მაია, კადრში ხართ, ხელი რომ დაუქნიოთ. როგორი იყო გუშინდელი დღე? გადასარევი. და რას გვეტყვით ეხლა რაღაცა გვითხარი? ძალიან ლამაზი იყო, ძვირფასად გამოიყურებოდით და ყველაფერი ჩატარდა ათიანზე. 20%-იანი. აბა, წავიდეთ. მაია, დღეს კიდე ჩაგწერ. არ მომეწონა რაღაც. აი, ეს არის მაია შვილიშვილი. აი, აქაც როგორ იყო გუშინდელი ქორწილი? კარგი. კარგი. მეჯვარებიც უკვე კაი იყო თუ ვერა? კი. აჰა, მოეწონა ბავშვებს, რა ვქნათ. აი, ორი წუთით აი მომენტს დავიჭერ, სიძე პატარძალიც ადგილზე არის, მეგობრებო. როგორ შეაფასებდით? თეა, ამოგჭრი ცოდე ამ კადრიდან. ორიოდე სიტყვით რო გვითხრეთ როგორ იყო გუშინდელი დღე? რა? ძალიან დამღლელი, ძალიან აღმაფრთოვანებელი, ძალიან კარგი, სასიამოვნო დამღლელი. ვერ არასდროს დავამატებ, აუ არ ვიცი რა, მტერი როდის. ყველა ცეკვა დაგვაუწყდა, ვერც ერთ ცეკვა ვერ ვიცეკვეთ, ვაფშე. აუ არ ვიცი რა. მაგარი იყო რა. მურად ჩამოართვეს ხელი ერთმანეთს. ეხლა ეს არის რა ქვია, ცეკვას შეგვისრულებენ? აფხაზური. ცეკვა. ცეკვა ჯაივი. კაი, წავედი. კარგი, ახლა მე მთავარი პერსონაჟი ერთ-ერთი გამოართვევ აი ამ ადამიანს ინტერვიუს, აბა გისმენთ. რა გვაქვს სათქმელი გვითხრა? მოიცა, ეს ესე, მე მგონი ამოტრიალებული ვარ ეხლა, მოიცა აბა თავი ამიზო. აი ეხლა კარგად იქნება. დიახ, გისმენთ. ნუცა, ჩან ვარ? ნუცა. ნუცა, ჩან ვართ? ესე ნუცა, ჩან ვართ? აი ესე, აი ეხლა ჩან ვართ. აბა იგაზე. მოკლედ ძალიან კარგი იყო გუშინდელი დღე, უბრალოდ დავიღალეთ. ჩემი დღე გუშინ დაიწყო ძალიან ადრე, 4-ის ნახევარზე გამთენიას, ამიტომ დავიღალე, მაგრამ სასიამოვნოდ დაღლილი ვიყავი. მართალია ერთი ორი დღე ალბათ ფეხზე ნორმალურად ვერ გავივლი, მაგრამ კაი იყო. აა მეჯვარეების ცეკვაზე რას გვეტყვი? მეჯვარეების ცეკვა იყო და აი ტოპ რა, აი ტოპ რა. დაბალი ადამიანია რა. აბა ივა. რა არის? როგორი იყო მეჯვარეების ცეკვა? მეჯვარეების ცეკვა იყო აი შესანიშნავი. ჯერ ხო ნიცა და ჯანყას პერფორმანსი იყო პერფორმანსი. მერე ლიზა და ნათიამ oh my god, wow! დაგლიჯეს. ბოლოს ნუცა და ჯანყამ იმენა აი ნამცხვარზე ბალი დაადეს ვაფშე. ეგრე იყო, ბრავო, ნამდვილად სწორი შეფასება. ფრიკი, ფრიკი იყო რა. ეხლა წავედით იმ ადამიანთან, რომელმაც წეღან სიძე პატარძალთან კადრი ჩამიშალა და არ ამოვჭრი. რა ხდება, ძალიან მიყვარხართ და მასიამოვნეთ ეს დღეები, მაგრამ ხშირად არ დაგინახოთ ჩვენთან. არა და ვუყვარვართ, იტყუება, ერთ სული აქ როდის ჩამოვალთ ხოლმე. შენ არ მწერ ხოლმე როდის ჩამოხვალო? კი, მაგრამ ისე ვამბობ მაინც, ხო იცი? მეგრელი, მეგრელი. მეგრელი აპერისტი რა. აქეთ წამოვიდეთ, აქეთ მეჯვარეების დედასაც დაუვაროთ, აი ვინც აქ ყავს ყველას ერთად. ეს არის ერთ-ერთი მეჯვარის დედა ამიკოსი. როგორი იყო გუშინდელი დღე? ძალიან სასიამოვნო, ძალიან კმაყოფილები, ძალიან ლამაზები იყავით, ძალიან მიყვარხართ, სულ ბედნიერები ყოფილიყავით. ხო და ეხლა ერთიც გითხარით, აი მეჯვარეების ცეკვა როგორი იყო? უმაგრესი, რასაც ქვია უმაგრესი. კმაყოფილება მესმის მოდის. მასიამოვნა მეც კიდე ეს გეტყვათ, როგორ რას იწერდი? ძალიან კმაყოფილები ვარ. იმას რომ ვწერ. ვიწერთ, აი, მოვაკითხეთ აგერ პატარძლის დედასაც. ეკა, როგორი იყო გუშინდელი დღე რო გვითხრა? ვაიმე, საოცრება, ფანტასტიკა, ფანტასტიკის სფეროს ეხება პირდაპირ ჩვენი ქორწილი. ნუ წყვილი არაჩვეულებრივი, მეჯვარეები ხო საერთოდ. ანუ ცეკვაც მოგეწონა რა. გადასარევი რა. ითქვა რა ყველაფერი, მოკლედ ეხლა ჩვენ ვის შეიძლება რომ აი, მოვედით. გიოს ნათლიასთან მოვედით. გუდუსთან მოვედით. როგორი იყო გვიშინდელი დღე, აბა? საოცრება იყო. ყველანი იყავით ძალიან ლამაზები, ძალიან საყვარლები და ძალიან როგორ გითხრათ ეხა იცი, თავშეკავებულები, რა დროს რა უნდა გაგეკეთებინათ რო იცოდით, როგორ მოქცეულიყავით რო იცოდით. აი ყველაფერი იყო ძალიან კარგი, აი და ძალიან მიხარია რომ ეხა ესეთი თაობა მოდიხართ რა. მე სიკეთე მოგცეთ, ყველას მოგცეთ ბედნიერი დღეები და ძალიან მიყვარხარ. მადლობა ძალიან. მაგრამ ეს უნდა ვთქვა. გოგა ხო მაგარი ბიჭია? აუ გიო იცი რა მაგარია. ამას ამოვჭრით. არა. გიოს არ ვიცი. აი ნახე რო გაიცნო თვითონ უყვარი ნახე. აჰა, ჯერ გიო არის და მერეა გოგა. ჩავსვამ, აი ბებიასთანაც მოვიდეთ, ბებიასთანაც. ბებო, როგორი იყო აბა გუშინდელი ქორწილი, როგორ მოგეწონა? ძალიან კარგი დედა. ოთხი შვილიშვილი და შვიდი შვილაშვილი მყავს. ღმერთმა იმდენი მოასწრო მაგენს კიდე. რომ ბედნიერები იყვნენ სულ, ჯანმრთელები იყვნენ და ყველასი გული გაეხარებიოთ. მე არაფერი არ შემიძლია რომ ვთქვა, მიყვარს და ჩემ გულში არიან სულ ყველა. ჩვენც ძალიან გვიყვარხართ და ჩვენს გულებში ხართ სულ. ძალიან დიდი მადლობა. აბა ახლა შენი ჯერია. აი ერთი წუთი ნათიას ჯერ არა ვიტოვებ, აი აქეთ. გამარჯობათ მეგობრებო. გუშინდელ ქორწილზე რომ მორიოდე სიტყვა გითხრათ. გავაი მაგ. ძალიან მაგარი იყო, ძალიან გავერთე და მომეწონა და ზეწყვილი მართლა 10-დან 10. აჰა, შეგვამკეს. ჩემი არხი გამოიწერთ ყველა მიგო დავითაშვილი. გააკეთეს და მერე მართლა ჩვენ ქალბატონების ადგილზე ვუწყვით, მარიამი დავლოცეთ, ნუცა დავლოცეთ და ნათია და შენ დამილოცე. მადლობა, ძალიან სამადლობოს ვიტყვი მეგობრებო დაგაწევთ აუცილებლად. ნათიასთან მოვედი. ნათია. როგორი იყო გუშინდელი დღე? არ მახსოვს. მეჯვარეების ცეკვას როგორ არა, ძალიან მაგარი დღე იყო. უბრალოდ რესტორანში ძალიან ცოტა ხანი ვიყავით და კიდევ უფრო დიდი ხანი დავრჩებოდი. მეჯვარების ცეკვა ვერ გაგატანთ ჩემ დას. რას არ გავატან ქეთინო? მიმიშვით. ხო. ლაზური რაღაც იღებს. მოკლედ, ეხა ჩვენ ცეკვა ლაზური. დაიწყო მეგობრებო ჩვენი აჭარული ცეკვა. დღევანდელი მატჩის კომენტატორები მე, ნიკოლოზ კორახაშვილი და ჩემი ოპერატორი იოვანე დავითაშვილი ვიქნებით. ნახავთ ეხლა რა ხდება. მარცხენა ფლანგიდან უტევს, როგორც ხედავთ, ლიზა კუკია, ხოლო აი აქ მხრიდან უკვე უერთდება ნათიაც. აი ხედავთ ეხლა როგორც მოძრაობებს აკეთებენ ჩვენი მოთამაშეები. ნახოთ, ერთი მოატყუეს, ორი, სამი, ყველა თვალი მოატყუეს საერთოდ, ვინც კი აქეთ იყურება. მოატყუეს, აი გრძელდება იერში, ტაქტიკურ შეტევაზე გადავდივართ, როგორც ჩანს. ტაქტიკურად პასები ცდილობენ ეხლა შემოწმების კარის აღებას და ვნახოთ რამდენად მოახერხებენ. საკმაოდ ისეთი კარგი პოზიციური შეტევა მიდის. აი ეხლა შეუტიეს უკვე ხელები ჩაერთო საქმეში. აი ნახეთ, ტრიალი, პირველი ტრიალი. ეს რონალდინიოს ფინტია, ესე ვთქვათ, რომელიც ძალიან ცნობილი იყო 2000-იან პერიოდში. აი სიძე პატარძალით შემოუვარდნენ. კონტრშეტევა დაიწყო აქეთ ამ მხრიდან სიძე პატარძლის, ნახოთ, გაიჭრა წინ, 1-0 გაიტანეს ანგარიში მეჯვარეები მარცხდებიან სიძე პატარძლის წინააღმდეგ. ნახოთ რას შემოგთავაზებენ მეჯვარეები, მოახერხებენ თუ არა ამაში კამბექს და რემონტადას. აი მე მგონი მიდის უკვე ყველაფერი აქეთკენ. საოცარი დარტყმა და აიღო, იმიტომ რომ მე კი არა პატარძალი დარჩა ისევ და მან მოახერხა ბურთის აღება. თუმცა კვლავ უტევენ მეჯვარეები, ნახოთ, დათმობს ჩვენი პატარძალი სცენას. ძალიან მაგარ დასვას თამაშობს ნუცა, აი არ უშვებს, არც ერთ ბურთს არ უშვებს. არც არაფერს არ თმობს ერთი სიტყვით და დარჩენ აქეთაც კი უტევს. 1-0, 1-0 მეგობრებო, დასრულდა დღევანდელი შეხვედრა მეფე პატარძლის გამარჯვებით. მეფე პატარძალმა გაიმარჯვა მეჯვარეებზე ანგარიშით 1-0 და ვულოცავთ ჩვენ მეფე პატარძალს გამარჯვებას დღევანდელ შეხვედრაში. ბრავო, ეს იყო სენსაცია. ესეთი ცეკვა მე გუშინ არ მინახავს დღეს რაც ვნახე. ყოჩაღ, ყოჩაღ, ყოჩაღ. ბრავო, ბრავო, ძალიან კარგი ცეკვა იყო. მომეწონა. ნამდვილად სენსაცია იყო გუშინდელი ცეკვა, ესე არ შემოგთავაზებთ როგორც დღეს შემოგთავაზეს. იმედი მაქვს კიდე ბევრჯერ ვიხილავ. ახლა ნიკოლოზი შემოგთავაზებს ლექსს, რომელიც არის სრულიად მეგრული, 100%-იან მეგრული. ფოთში ვარ და მეგრულ ლექსს შემოგთავაზებთ. უჩა მოკო ულამარა უდე ვარე ხოლოს ჯაში თუდო ქუდვორქ დო დუდ გუთ მოჭორფოროს ჩქიმ მაცოდა მითინ ვარე მუჯამს ვარექ ხოლოს მუცირხებიშ მარ შორასე ოდაბადეშ ორო. ბჟაშ ელულას მეუქ ჩქიმ შურ შორ შარაშა ბოლოს თუთაშ სინთე მინაბარჩხალ მურიცხებსუ კოროცხ გოთანაში ბორჯოშ ჩხანა უბარჩხუანს ოროს სოთინ მუმულ ვაინუნს შუდ გუმილი ხოლოს ვარ ჩიტიშ ხმა ელარჩქილე ვართ ქარი ირქნს ხოლოს სისანდობა ვარე ხოთინ ბღურიო ბოშ მორო ჩქიმ ქიანაშ ორო მოკო ჯაშ ჯინჯიში ხოლოს წყარი ინჭაშენაბუნა წყურგელიში ხოლოს ირი მოკო თევრე ვოდრე ჩქიმ ნერჩიში ბოლოს შურშა მისხუნ ბჟა დო თუდაშ ოდაბადეშ ორო. ათენარე მონატრება მութ გურსუ ბჭუნსუ ხოლო. ბრავო, ბრავო, ტაში, ტაში, ტაში მეგობრებო, ტაში. ახლა ინტერვიუს გამოვართვევ საქართველოს ნაკრების მომავალ ცხრა ნომერს ანდრო ბუკიას. თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვა რომ მითხრათ. გამარჯობა, მე ვარ ანდრია. მომავალი მორაგბე. და რავი. წარმატებას თქვენ გისურვებთ. მე შენ გისურვებ ძმაო. ნაკრებში რო იქნები, აუცილებლად ბევრი ფორმა და ისინი ზმანები მომე რა. აბა რა, აბა რა. მადლობა. მეგობრებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სამწუხაროდ ჩვენი პაუზა, რომელიც მიეძღვნა მეჯვარეების დალოცვას, იმაზე დიდხანს გაგრძელდა, ვიდრე მე მეგონა. დაახლოებით 10 წუთია უკვე ეს ოთხი ადამიანი ილოცება და ერთი 10 ალბათ კიდე დაილოცება. და აი გამოჩნდნენ უკვე მეჯვარეები ჩვენს მოპირდაპირე ფლანგზე. როგორც ჩანს დასრულდა მათი დალოცვა. რამდენად დალოცვილად გრძნობთ თავს? 100 მაგად და 1000 მაგად დალოცვილი. რამდენად დალოცვილად გრძნობთ თავს მეჯვარეებო? რომ მოგეხსენოთ. რამდენად დალოცვილად გრძნობთ თავს? 10-დან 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 1001%-ით, ანუ იმიტომ რომ ამან იმენა დალიέρα დალია და ივა. მომეცი. უდალოცვილესად. წერტილი. ერთსაც დავლე ამ სადღეგრძელოზე სამი დავლია და მესამესაც დავაძე. შენი საფირმოც რო გაგვიკეთო მან. ეს სიმღერა გინდა? ეხა იქნება იუას საფირმო მოძრაობა და სიტყვა. ერთი წუთით. სტოპ, მე სტოპ. აბა რა! ქესტუ! რადგან მეჯვარეების თქვა, ამ მოთხო ოქრო ადამიანს გავუმარჯოს, გაგიმარჯოთ. წავედით რა. I used to cry, so me. იო, არ აკეთებ სწორად. როგორ აბა? ეს არ აკეთებ. აა, ვინ არ აკეთებს, ჩემი მოგონილია ეგ. ეგ მე მოვიგონე. ვოლტში ესეთი ემოჯი მქონდა რო იცოდი რა ესეთი აი. Now go. Walk out the door. იო, რა გამოსება? What you do want to me, hurt me, when you stop. ეხლა ნუცასთან გადამიღე ნუცასთან. ნუცასთან მიდიხარ, მე შენთან გირებდი. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ვლოგის გადაღებას ამჯერად უკვე სხვა ტელეფონით, ვინაიდან ჩვენ ოპერატორს ტელეფონი დაურჯა, თუმცა ეხლა გადავინაცვლებთ აი აქეთ მხარეს, სადაც ინტერვიუს ჩავწერთ დღევანდელი დღის გმირთან, თუ შეიძლება რომ მობრძანდეთ. ქალბატონო ნუცა, რა სიტყოდით? ვაიმე რა კაია. რა სიტყოდით დღევანდელ დღეზე? რა სიტყოდით დღევანდელ დღეზე? აუ რა ვიცი, ნათეთობა ძალიან კაია ჩემი აზრით და საჭიროა, იმიტომ გუშინდელი დღე ჯობდა თუ დღევანდელი დღე? არა, გუშინდელი დღის 6 საათამდე დღე კაი იყო და აი გრუბად რო თქვათ, სუფრა მხოლოდ დღევანდელი დღის თუ გუშინდელის? თვითონ საჭმელები თუ სიტუაცია? არა, სიტუაცია. დღევანდელი რა თქმა უნდა, ცხადია. ამიტომ მეგობრებო, 450 კაცი არასდროს არ დაპატიჟოთ ქორწილში. ეხა რომ მითხრა 450 კაცი ჩამოთვალეო, ვერ ჩამოგითვლი. ამე კიდე 450 კაცი დაპატიჟა. What is like ვოლარე! გავიცმა. მეგობრებო, თურმე ასწორეს მეორე დღეც რა, ანუ გუშინ ცოტა ის სტრესში ვიყავი. შეიძლება ამ ჩანგრილებს სტრესში ვიყავი. მე დამპატიჟებ? მე დამპატიჟებ ლიზა? მოიცა ერთი წამი. მე არა, ლიზა, მე დამპატიჟე. ჩვენ დავპატიჟე, ჩვენ დავპატიჟე. კი ხა ისეთ ვლოგერს იღებთ დაგპატიჟებ. პლუს ერთი ქორწილი. ის შარვალი ტყუილ არ მიკიდია. Let's fucking go! ჩვენ ეხა გადავინაცვლეთ აი აქეთ ხარ ეს. აი კიდევ ერთ მეჯვარეს ხედავთ აქ. აი რა სიტყვით დღევანდელ დღეზე? ძალიან მაგარია. რომელი ჯობია, ნამცეცობა თუ ქორწილი? ქორწილი. წეღან ლიზამ მე და ნიკო დავპატიჟეთ ქორწილში. აუცილებლად გპატიჟებ ჩემს ოღონდ მოვეჭვალ და ჩვენ მაგ დროს უკვე სპონსორები გვეყოლება და თქვენ და თქვენს მეუღლეს ევროპა ბედისგან გადმოგეცემათ 17 სართულიანი ბინა იტალიაში. ვოლარე! აბა რა, აბა რა. აი ახლა მოსაწევად გავალთ. ეხლა გავალთ მოსაწევად. მოგეხსენებათ რომ აი აქ ჩვენ დარბაზში ნახეთ უბრალოდ აი საოსია აქაურობა. საოსია ბავშვები ჟრიამულობენ, ბავშვებს უხარიათ, ყველას უხარიათ. დღევანდელი დღე ყველას უხარია აბსოლუტურად. ჩვენ ვიმყოფებით ფოთის შუაგულში, მოვემართებით მოსაწევად. უზარმაზარი არმია, როგორც ხედავთ, გრიგოლეთის მონსტრები, ნახეთ უბრალოდ ეს ადამიანები დღეს წარმოადგენენ არა მარტო საქართველოს, არამედ გრიგოლეთს. აი წინ ვისაც ხედავთ, გრიგოლეთის ეროვნული ნაკრების ძირითადი მოთამაშეები არიან. მათ დაამარცხეს რუსეთის ეროვნული ნაკრები, როგორც მოგეხსენებათ, 92 წელს 2-0 ანგარიში. მაშინ ანგარიში გახსნა ნუცა კოპალიანმა და მეორე გოლი გაიტანა ლიზა ბუკიამ და ამ გოლით მოიგეს ის თამაში. და აი აქ უკვე წარმოდგენილები არიან გრიგოლეთის ეროვნული ნაკრების ძირითადი მცველები, ოთხივე მცველი აქ არის. დიახ. მანქანების გამოვაჩინოთ F32 BMW 2018 წელი ნათია გარბენი რამდენი აქვს? 106 000 იყიდება 10,000 დოლარით სურველებმა დამირეკეთ. აი ზოზო ნამდვილი მონსტრი, გერმანული ნამდვილი მონსტრი. ჩემ მანქანას. ეხა ნახეთ. 1 და 4 ტურბინა ძმა. ძალიან მაგარი მანქანაა, იმენა მონსტრია ძმა, ტანკია, სადაც გინდა, მთაში გინდა, ბარში გინდა, ტრასაზე გინდა, ვაფშე ყველგან დადის ძმა. ძალიან მაგარი მანქანა. შორიდან თუ შეიძლება ჩაგეწვევით, შორიდან დავანახოთ ის მანქანა, რომელზეც დასჯილი იყო ნუცა და აღარ. დიახ, ეს ლეგენდარული მანქანა უნდა ვანახოთ. ნუცა ახლა ჩვენ აი ლურჯ მანქანას ნუცა კოპალიანმა ფანჯარა მოტეხა, კი არა, სარკე მოტეხა. იმიტომ რომ საოცარი მძღოლია. და აი ჩვენ უკვე შემოვბრძანდით დარბაზში. კარს ხურავთ, ვინაიდან სიცივე არ გავიდეს გარეთ და შიგნით შეინარჩუნოს კარგი ტემპერატურა. თუ გავიხედებით მარცხენა მხარეს დავინახავთ ბატონ მეფეს, პატარძალს ჯერჯერობით ვერ ვხედავ. აქეთ მხარეს არიან ჩვენები, აი გამარჯობა, აი ხელსაც გვიქნევენ როგორც ხედავთ და წავედით ეხლა დაუბრუნდეთ ჩვენს ადგილსამყოფელს. ასეთ რაღაცას ბევრ ნამცეცობაში ვერ ნახავთ. ბევრ კი არა, ვერც ერთ. რას არ ნახავ მოკლედ ფოთში? რამის მატარებელი გამომერი, აბა მზად ხართ მეგობრებო? Backside მიდიან აღობილა ეს ოცნება პატარა. ჩაებით, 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 ჩაებით მეგობრებო, ჩაებით, ჩაებით მეგობრებო. მიბრძანით, მიბრძანით, ჩაებით ყველა. მოდით, მოდით, ჩაებით, აბა მოდი.. შია. რამდენი ხალხი ვართ, რამდენი ვართ? ახლა გავიდით, საით წავიდეთ, საით აქეთ ნათიამ გვანიშნა. წავედით. ეხ სუფრაზე ხო არ შევიდეთ ნათია? წამო, სამბა! წავს, წამო, გარებლის ლიანდაგსან, ძვირფასო თეკლა, ძალიან უნდა შეგაშურო ამ ყველაფრის. ჩვენ აქ ლუზერი ხარ ვარ. აი მაგარი იმენა, ჩვენ აქ მაგრად გულავ და შენ რა ვიწექი მართასთან ერთად ზღვაზე რა. მაგარია! ხო? ბრავო! ვიცი? მეგობრებთან ერთად. მაგარია! მეგობრებთან. მეჯვარეების ცეკვა რიგით ნომერი 2 წავიდა! იცეკვე წავდი, მიდი იცეკვე პროსტო. არ მინდა. აი არ უნდა მაშინ არ დავაძალოთ. Peace and love guys, peace and love. მიდი და მოეთქო ეგ ენაცვალეთ მეჯვარეები. ახლა ჯგუფურ ფოტოს ვიღებთ. აი ფრიკი ეგ გოგა ფრიკი აუ ხელმა დამიფარა კამერა, მაგრამ აბა ყველამ გაიღიმეთ! ვერ გადავიღეთ. ვერ გადავიღეთ. ერთი ფრიკი, ერთი ფრიკი. დღევანდელი დარბაზის დღე ამით დასრულდა, ახლა დაგემშვიდობებით და გავაგრძელებთ ყველაფერს სანაპიროზე და სხვა ამბებთან ერთად, აბა ნახვამდის მეგობრებო. ბრუნდი, მოდი ნუცა აქ, ნუცა მოდი ურთიერთობ. მე ვარ იო დავითაშვილი, ტომ კრუზი არავის გეგონოთ. აი ნუცა. ანჯელინა ჯოლი არავის არ გეგონოთ. ნუცა დაასრულებს ვლოგს რა. ჯერ არ დასრულებ, თუმცა ვუყურებთ ფინალს. ხო ფეხბურთის ფინალს. მოსავ, რო კი ხოლმე გავაგრძელო? სუფრები დასრულდა, დასასრულს მივახილოთ. ბაზარი არა. კაი, დღევანდელი დღის დასასრულის მაშინ დასრულდება ნუცა. დაგვიჩვიდება ნუცა. კარგად. აუ ვლოგი! დიახ, არ მოგესმათ ეს რეალობაა, თქვენ ზღაპარში არ ცხოვრობთ. აი აქ ყველანი შეკრებილები ვართ და აი ზუსტად. კი ბატონო, ვლოგის სათაურსაც მოვიფიქრებთ მერე. რა ჩვენ ზღაპარში ცხოვრობთ ჩვენ არა. ზღვის ვლოგიც იწყება, გუგათი. ჩავალ ზღვაში, აგერ მე, გოგა, ნუცა, იქით ვინები არიან, არ ვიცი. იო ჩამოვა ეხა. მიდი იო გამოიცვალე. აი გამოვიცვლი და ზუსტად წამნახევარში აქ ვარ, თეკლასაც აი ახლა დაურეკავ და მოვალთ მალე რა. დიახ, არ მოგესმათ. ეს მესამე დღეა, სამი დღეა მიდის გადაღება, სამი დღე არ ვჩერდებით და ჩვენ კიდევ და კიდევ უფრო და უფრო მეტ კადრს გადავიღებთ. ახლა დაგემშვიდობებით, სულ მალე დაგიბრუნდებით. გიბრუნდებით ზღვიდან მეგობრებო. ახლა შევდივართ ნავით ზღვაში. და რავი, გოგოები უნდა ჩავიბარო. ეხა უნდა მიხედავს გოგოებს. კი ბატონო, ამ გემის კაპიტანი მე ვარ და რა ვიცი, აბა, იმედია ცოცხლები. კი ბატონო, დამირეკეთ, მე ახლა ტელეფონს დავტოვებ და დაგიბრუნდებით ნაპირიდან. აი. გიბრუნდებით ახლა უკვე რესტორანი, მეც არ ვიცი სად ვართ, მაგრამ ჰა? ოი, სულ გადავიღე. ხო და გიბრუნდებით მოკლედ რესტორანში ვართ ახლა ჩვენ. აი, აბა, მოიცვა, გადავიღოთ. რას თუხებს? შენ გენაცვალე. რავი, ასე მივირთმევთ რა, ცოტა ვიხოდებით და რაღაცა და რავი, თქვი რამე აბა. კარბონარა იყო ძალიან ცუდი. არ ყოფილა. ამას მოყეში აქ უნდა ჭამი, იცი რა ქვია, პულმენის ბოლო სართულზე ძალიან მაგარია იქ. ხო, იქ კაი იყო. აქ იო, შენ რას ფიქრობ? შენ მოგეწონა ყველაფერი? აუ, სალათი ვჭამე მაგას გამისწორდა, კიდე ვჭამე ლობიანი მაგას გამისწორა. ლობიანი ჭამე? ხო, იქით მქონდა ღვერცალი რა. აჭარული როგორი იყო ელენე? აჭარული კაი იყო? პიცა კაი იყო. ბიჭო, პიცა მართლა კაი იყო. ორეგანო ქონდა საკაიფოდ იმენა. პიცა მართლა ძალიან მაგარი იყო. პიცა სიტში მაგარი იყო, ძალიან გიღებია. იო, კმაყოფილი ხარ? კი, მე კმაყოფილი ვარ ყველაფრით. შენ თუ ხარ კმაყოფილი? ხო არა, მაშინ დღეს დავლიოთ? აი, ან ლუდი არ დამალევინო, ხო, ლუდი არ გვინდა. არა. არაყი ღვინო, რავი. არაყი დავლიოთ. არ მეც არაყი მევსება. დავაი, იო. აბა, ეხლა დაგემშვიდობებით მეგობრებო და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. აუ, გეფიცებით მაგრად გაასწორა. ესე კაი ხანია არ მიჭამია, იმენა ყველას ყველაფერი შევუჭამე და რაღაცა რა. აი რა ხალხიც რაღაცა ხო იძლევათ. მე ვჭამე ნიგზიანი სალათი. გუგა. გიცინით იყო გურული გურული სუნელებით. ხო, სუნელებით, მართალია. უთხარი ხო მოგეწონა? ძალიან კარგი იყო. აი, ვლოგს იმდენი ხანია ვიღებ, რომ უკვე გოგას დაბადების დღეს მოვიდა, გილოცავ გოგა დაბადების დღეს კომენტარებში გულები გაუსპამეთ ამ კაცს. რავი რა, მე მგონი დასასრულსაც მიუახლოვდა ეს ყველაფერი. არა, ხო, ახლა იწყება, თავ დავიწყება, იმიტომ დალევის მერე ხო და გადაიღო როგორი იქნები და. კი ბატონო, დღეს კიდევ ერთხელ ჩაგერთვები. იქაც დასრულება მოვიდა და კიდე კაი, მოკლედ ჯერ არ სრულდება რა. ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს გოგას დაბადების დღეა. მიდი, მიდი! ყველამ გააკეთე! ბევრი არა ჯერ. არა იგივე დავლიეთ, მაგრამ ამას გავუხსე იქ. ხო, მაგ ეხლა არ გავლევია და მაგიტო ამას. ეხლა ყველა ერთნაირად გვესხა და მე ნახავდი. ანუ ბოლომდე მეგობრებო, მოიცით წამოვიდეთ. აქ რო არ გავაღვიძოთ ხალხი. დავაი. ორი წუთი ისე რომ So, ჩვენ ვამთავრებთ ამ ვლოგს დღევანდელს არა და რა ვიცი 4-3 დღის ვლოგს ვამთავრებთ რა. მეგობრებო, ჩვენ ვამთავრებთ ვლოგს, იმიტომ რომ ჩვენ მოვრჩით. ჩვენ ეხა არის 22 თუ 1. 1 21-ის 21. დილა თენდება. მაგი გახედით. ჩვენ აქ მთელი ღამე ვზივართ. ჩვენ მთელი ღამე ვსვავდით, ჩვენ მთელი ღამე მოვილხინეთ, ჩვენ მთელი ღამე ჩვენი გულის რაღაცები გავანდეთ ერთმანეთს ექვსმა კაცმა და რავი, ყველაფერი დავხარჯეთ, რაც სათქმელი გვქონდა და რავი, ძმაო, ამ ვლოგზე ემოციური ვლოგი თუ ნახეთ, რავი, ძმაო, ამაზე, რავი. So, აი იმას. ხელები არ გვიწევია რა. იმენა არ გვიწევია. აი ნახე, აი ესე გვიწევია. ფრიქი, ფრიქი არის და. მე და იოც. გენაცვალე გუგა, ჩემი ძმა. მე და იომაც ვისაუბრეთ, ოღონდ კამერის გარეშე რა, კამერის გარეშე ხა ეგეთ საუბარი კამერას არ უხარ. ხო და იო დაგემშვიდობებათ, ოღონდ თეკალსთან ერთად დაგემშვიდობებათ, ხო იო? კი, აბა რა. თეკალსთან ერთად დაგემშვიდობებათ და ვსო, მად მორჩება ვლოგი. თორე ეს მომენტი ჩამთავრდა გოგას დაბადების დღით. მე, ამო, ოთო, ნიკო, ანდრია, სოსო, იო, მე გუგა მოვრჩით, ანუ იმიტომ რომ ერთი 5 თუ 4 საათი ვსვავდით და ხო, რა ძილის დრო მოვიდა. თეკალსთან ერთად დაამთავრებს იო და მად მთავარ სიტყვას იტყვის იო. კი ბატონო, მე მომადეთ ეს საქმე. დანარჩენს უკვე რავი რა ხვალე დილით გავაგზავნებ და ხვალ უკვე საღამოს ხვალ უკვე საღამოს ხვალ საღამოს კაროჩე ვლოგი იდროპება, სო მორჩა, სო აი ეგრე იმენა სო მორჩა. ხვალ 11 საათზე ვლოგის პრემიერა. წავედით ახლა. მოკლედ დასრულდა, ამით მართლა დასრულდა ამჯერად რა რა. მართლაც ესეთი რეაქცია გვაქვს. გუგამ დამავალო ეს ვლოგი თეკლათი დაასრულა და აბა გისმენთ რა. რა დავასრულო, ძალიან კარგი იყო ყველაფერი, მომეწონა, კიდევ მინდა დარჩენა, არ მინდა თბილისში წასვლა. იმიტომ რომ წყალდიდობა, იცი? რა? წყალდიდობაა თბილისში. არ ვიცი, ნახვამდის. ეხა ისქენი მე როგორც იცი? კარგად. აბა კარგად გრიგოლეთო, კარგად, კაი ხალხო, მომავალ შეხვედრამდე აუცილებლად კიდე შევხვდებით ერთმანეთს ძალიან ბევრჯერ დავლევთ და ვიგრიალებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეხა არ დასრულებულა, ახლახან შეგვხვდეს ჩვენი მეგობრები, აკე რაი აქ არიან და ეს და ეს წავიდნენ ისე ვაფშე არც გვითხრეს ერთი სიტყვა არ უთხრეს და აი ესე მაინც შევხვდით რა, აი რა არის განგება და პატიობთ. ბაზარი არა. არა ძმა რა მიზნე ვალაგებდი. ნახვამდის. დაიცი! ეხლა და კიდე რო დაყენე მე ფოტოში გადავიღე რა. ვა, თურმე რა ფუნქცია მქონია თო? მთელი ვლოგი გავაფუჭე ამის გამო. აბა. ეს ვლოგი რო შევაჯამო და მუსიკა იყოს, აი ეს მუსიკა იქნებოდა. აუ კაია კაია აუ აუ რა კაია კაია. მოვედით მოკლედ ბიკენტიაში, აგერ აი პირველად ვარ ბიკენტიაში არასოდეს ყოფილვარ და რა ვიცი ძმებო, აბა კი მარჯვენა ფეხით უნდა შევიდე, რა პატარაა. აი მარჯვენით შევედი, გეფიცნო. აი ჩვენი საჭმელიც მოვიდა, აი საჭმელი, აი ნიკოც მოვიდა მთავარი. ანუ მოდი არაფერი, იმენა ნიკო დადის წინ და უკან. ზეცხვირე. პირველად ვარ ბიკენტიაში და ვნახოთ აბა როგორ იქნება. აბა არ გქონდეთო. დავაი, მარტო მანქანაზე მჯდომი ხალხი მაინც. ხა დაიფარებენ თავზე ქუდს. ასთე. კარგია, ესენი აქეთ არიან. ელოდებით ჩვენს რიგს. ორ მაგი? ახლა გაისერინეთ, გამოისერინეთ და რა ვიცი, გამოგვყვებით უკან. ხო, გადაღებას აგერ ვლოგში ხარ. ვლოგში ვარ? კი. წავედით გავყვეთ იქით. აუ ესე მithქეს გადაიღეო და დამავიწყდა, გვერდულად ვიღებდი. წავედით. გადავალთ ახლა თეთრ ხიდზე. და იმედია აქედან პირდაპირ თბილისში წავალთ და აღარ გავჩერდებით აღარსად. დიდი სურვილი მაქვს ყოველ შემთხვევაში და ნახოთ. მეგობრებო, ხელი რო დამიქნიოთ რა, ლიზი, თეკლა, იო. ისინი ნიკო, ნახე შენი ნასწავლი იმით უნდა წავ. რამის გაიტანა გოგო. კარგია. აი სულ არის ბა. დაფიქსირე ეს ყველაფერი. მიდი. კაი, სო, სო, ოჰო. რამის ეგრევე მოისროლა თეთრი ხიდიდან თეკლა. შენც გადაგიღო თუ შენ იღებ? აი. თურმე ეგ არ ვიცოდი რო ქონდა რა. მთელი შოკში ჩავარ. დღეს. მანქანაში ხო? მთელი რავი ერთი წელია თითქმის ეს ტელეფონი მაქვს და ლიზამ თავი ამოყო ხო იცი, მაგ დროს დაამუღა. საღო. ვაფშე არ მცოდნია რომ ეგეთი რაღაცა შეეძლო ჩემს ტელეფონს. არა, მე კიდე კაი მეორე დღესვე აღმოვაჩინე და მაგით ხო რა? კი. აქ სად მივდივარ? არ ვიცი რა ვიცი, აქეთ არ ვარ ნამყოლში. ბოლოში არ ყოფილვარო და გამოვედი. ლიზა ხო გავედით ბოლოში, ეხლა თავში წავედით. წამო ეხლა იქ იმეს ავიდეთ რა, ბაგრატზე ავიდეთ ან რა? წამო არ ქუთაისში რა. არა. ანდრო! კუკუშკით ავიდეთ რა. ანდროს თბილისში უნდა, მე და ანდრო წავალ თბილისში. ბაზარი არა, ლილა რა მოგვიშია წავედით. კარგად. ან მძღოლი მოდი თბილისში უნდა. დავტოვეთ მანქანიანების ახლში ბრუნდებით. რა ვიცი. აა, შემდეგი გაგრძელება იქნება ავტოსტოპი. აა, ჩვენ იმის წავალთ, რა მატარებლით, არა? არა. წახვალ მატარებლით, იო. რა ვიცი, მაგრამ ერთ გზას თუ გავუძლებ, რა მინდა იყო. ასე თუ ლამაზია. უფრო როგორ მიწყება მატარებელი. ჩემი ცხოვრების ყველაზე ისე. მარშრუტკა უფრო ცუდია. აი, მალე მაჩვენებ. კი, გაჩნდა როგორ შეხვდება. გაუფლიანდი. აუ, ლიზა მოჩექ ბარში ხო არა? ხო, სხვა აი რამე რიმონტს მოსწონია ეგ რა. ვლოგი გრძელდება, მეგობრებო. ეხლა იქნება საზეიმო გადაცემა მაისურის ანდროზე, მე არა. ანდრო, გამოდი სადა ხარ ბიჭო? გამოდი ბიჭო. ანდრო! ჰე ბიჭო. ის ქვეშ ტარდებოდა და ახლა ანდრო ბუკიას ოფლის ქვეშ გატარდება. სადა დიდი გექნება, არა ორ წუთში კარგად გადაიცვი ანდრო, გადაიცვი. ანდრო გეინაცვალე არ დამიუწე რა კვეთში რო იქნები უცოდე მაგიტო ვშუქნო რომ მერე გავჩნდი კაი გადავიცვა მაინც. გადაიცვი ძალიან არ მინდა რომ ეს სიტყვები ვთქვა, მაგრამ ამჯერად მართლა სრულდება. კი, შენ ხარ წინა. ამჯერად მართლა სრულდება ვლოგი და მაგრად მწყინის ამ სიტყვებს რო ამბობ, მაგრამ რა ვქნა, ასეთია ცხოვრება. საქმეები გვაქვს ყველას და რაღაც სამსახურები და რაღაცეები, თორე მე ვაფშე არ დავჩატეთ გაგრძელებაზე. დავემშვიდობოთ ახლა. აბა მომავალ შეხვედრამდე. Look at things different, see the bigger picture. Those were See you again, guys. Now I see you in a better place. How can we not talk about family when family's all we got? Everything I went through, you were standing there by my side, and now you gon' be with me for the. აი, გასწარი, არა, არა.